ნიკოლოზ ლაგვილავა. გაგიმარჯოს. რამე ღირსა ოპერის სცენაზე ფეხი დავადგი შენი წყალობით. აი ხომ ხედავ? როგორ აი ხომ გენაცვლი როგორ ხარ? მინდოდა ყოველთვის და ვიცოდი რომ მომღერალი ვიქნებოდი, მაგრამ არაერთხელ მithქვამს და კიდევ ვიტყვი რომ ოპერის მომღერალი გავხდი, იმიტომ რომ რიგოლეტო მიმღერა. მაგ პერიოდში მე თუ ვიფიქრებდი რომ მე კვირაში სამ რიგოლეტოს ვიმღერებდი, აი ესე. აბა გამარჯობათ და გესმის? შეიძლება გული გასხდებოდა. ღმერთის რწმენა როგორია შენში? წამს ღმერთის და ყოველთვის ვლოცულობ. თქვენ ნიაგო ხართ სცენაზე, ხო? კი. მეც. სასიამოვნო გენაცვლი, ვიცი გენაცვლი, სასიამოვნო. ჩემი ბედი პარისის ბედს, აბა როგორ შევადარო.